და ერთ წელს განწყობა და იმედი მოეტანოთ ღმერთმა დალოცოს გააძლიეროს ქართველი ერი. ჩემო ძვირფასო ხობელებო, გილოცავთ დამგეგშობა ახალწელს, სიყვარულის, სიხარულის, ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს 2021 წელი. თქვენი ოჯახებისთვის და თქვენთვის ძალიან მიყვარხართ კოცნით ბევრი. გილოცავთ დამდეგ ახალწელს, გისურვებ ბედნიერებას და უულებ სიხარულს. გილოცავთ ახალწელს, ჩემი ახალწელი სულია მალე წავიდა ბაღში და ჩავეხუდა მასწავლებელს და მეგობრებს. მოგესალმებით, გილოცავთ ჩვენ ახალწელს, გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, ასევე კორონავირუსის დამთავრებას, იყავით მხიარულები. Merry Christmas. გილოცავთ ახალწელს. თეული პაპა მესიმზე და სიმარი ახტა, როცა გამომაღვიძა საჩუქრები ნამდა. ბავშვებო, ახალი წელი გიყვარ? გილოცავთ ახალწელს. ზამთრისი და ნელღამეში ფარას წყნები რომ აძოვებნენ წნარად, უფლის ანგელოზ მამია ძაყა ძისზე იშვა, ვარსკვლავს დაედარა და წყნსებმა დაინახეს მაშინ ვარსკვლავი რომ კაშკაშებდა ცაში, დედამიწას დამასხივებ ჩვენ და ძიქარნობდა ღვთისმშობელი დედა. გილოცავ ჩობა ახალწელს, ბედნიერებად დაგბედებოდეთ. რაი გუგელა დოგვარებია, მოძიოვა გუგელაც აღა ვიარ. ხახო, გილოცავთ, ბრავო შობა ახალწელს დასწრებოდეთ. 2021 წელი ყოფილიყოს ბედნიერების, ჯანმრთელობის და მშვიდობის მომდანი წელი. ჩვენც გილოცავთ ბრავო შობა ახალწელს. გილოცავთ ახალ გილოცავთ შობა ახალწელს. შობა ახალწელს გისურვებთ ბედნიერებას. სრულიად საქართველოს გილოცავთ ახალ 2021 წელს. გისურვებთ ჯანმრთელობას, უულებ ბედნიერებას, სიხარულს და სიყვარულს, ხეთქელობა და სიკეთე ყოფილიყოს თითოეული თქვენგანის ოჯახში. გილოცავთ ახალწელს. გილოცავთ ახალწელს, გილოცავთ მეგობრებო, გილოცავთ დამდეგშობა ახალწელს. წუთი წუთზე წაბრძანდება ძველი და შემოდგამს კარის ხუმზე ფეხს ახალი წელი. ბედნიერი ყოფილიყოს ის წუთი და წანი, სიხარული და ხოლოდეს ამი, ამი, ამი. გილოცავთ ახალწელს, ჩოკლები გავაგეგზავნოთ სტორის ბაღში. გილოცავთ ახალწელს, ბრავოს დაესწარით. გილოცავთ ახალი 2021 წლის შემოგზავნებას, ბედნიერების მომტანი წელი ყოფილიყოს. გილოცავთ 2021 წელს, გისურვებ კეთილ დღეობას. წუთი წაწენდება ძველი და შემოდგამს კარის ხუმზე ფეხს ახალი წელი. ბედნიერი ყოფილიყოს ის წუთი და წამი, სიხარული და ყოლოდეს. ამინ, ამინ, ამინ. გილოცავ შობა ახალწელს, გილოცავ შობა ახალწელს, ეს წელი ყოფილიყოს სიყვარულის წელი. კარგად. მოგესალმებით, ჩემო მონაწილეობა მეგობრებო, მასწავლებლებო, ჩემო ხობელებო, წინა ლექსით მოგილოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი. შეკვით სიმღერის სიცილი, კისკისი, მომილოცია ახალი წელი. მომაგციგები, მომაგუნები, მაწახლების წახანი, წახანი, მაღალი ნაძვის მწვანე ღაღანი, წვანე ნაძვით რწმენა მაღალი. რომ ამ მიწაზე აღარ იქნება წყარო და მშრალი ნერგი გამხმარი, გულს გაგვიხარე მშრომის სიმღერა. წარმატებები ახალ ახალი და საქართველო მალე გახდება. მართლაც აპრილი მხარე ბაბუნა, აპოპე შობის ჯადოსნი.
ღამის სასწაულები ხდებაო. მინდა ამ წელს ბევრი სასწაული მოხდეს. მინდა ყველა ბავშვი ბედნიერი იყოს. მინდა ცუდად აღარავინ გახდეს. ჯერა ყველა კეთილი სურვილი აღიზრდება. გილოცავთ ამდენ 2021 წელს. Wish you a Merry Christmas and a Happy New Year. გილოცავ ახალწელს. ახალწელს. ეგრე ხვანი. გილოცავ ახალწელს. ლავს დაისტალე. ეგებო. გატკოპკე. Tip-tip-o, tip-tip-o, tip-tip-o. Vashebo, medelene, gilotsan, shoba, akhatsez, lavas, daestadi, gilotsan. Hey, Jason. Akhatsez, gilotsan. Me. Tekla და მე სანდრო ჩვენს თანატოლებს და არა მარტო გილოცავთ დამდეგ ახალწელს. გისურვებთ ჩიდობას და ბედნიერებას. კარი გამიღეთ მეკვლავას სულს ღაფას ღამებებენ ისმის მაგლების ხივილი ახალი წლის მაუწყებენ ჩვენს ავიშალებ ბალღებო და შეხვდეთ როგორ ჩენ ფერის ხაროდეთ ფეხი შემოდგით გილოცავთ ხოლმე ჩაზ ღვენითა და იზარდენით ისწავლეთ, რო გარდამე მხენი და დარო ქვეყანას დედობრივს თავი მოქონდეთ თქვენი და სულათიანეს იღებდნე კლაში და კლაში ფნენითა. შემოდგი ფეხი წყაროდეს ღმერთი. ფასახობელი, გილოცავ შობა ახალწელს. ეს ახალი წელი ყოფილიყოს სიკეთის, სიყვარულის და ყოველივე კარგის საწყისი. თითოეული ქართველისთვის ყოფილიყოს ოცნებების სრულების წელი. გილოცავთ ყველას დამდეგ ახალწელს. ბრალოს დაისტრით. გილოცავთ ახალწელს. ეს წელი თქვენს ბედნიერებისა და სიხარულის მომტანი ყოფილიყოს. გილოცავთ ახალწელს. ბრალოს დაისტრით. გილოცავთ ახალწელს. გილოცავთ ახალწელს. გასახობელებო, გილოცავ დამდეგ შობა ახალ წელს. განსაკუთრებით ემიგრანტებს მრავალ საერთოდ. ღმერთმა დაკლოცოს და გაგახსნას.
გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს. ეს წელი ყველასთვის ყოფილი იყოს სიყვარული, სიხარული, ხვავის და ბარაქის წელიწადი. ხარია ახალი წელი, რადგან ყველა ერთად ვხდებით და ბედნიერები ვართ. მე მიხარია განათებული ცოტა ფეირვერკები. მე ველი თოვლის ბომბოს აწუხებს. გილოცავთ ახალ წელს! გამარჯობათ, გილოცავთ ახალ წელს, მიყვარხართ. გილოცავთ 2021 წელს საუკეთესო სურვილებით. აქ ფასთან და დაკი. გილოცავთ ახალ წელს.